თეატრაში სოფელ ნავარძეთში 26 წლის ახალგაზრდა გარდაცვლილი იპოვეს. გავრცელებული ინფორმაციით გარდაცვლილის ცხედარი მეზობლის ვენახში დამწვარი ნახეს. Როგორც გარდაცვლილის მეზობლები ამბობენ, ბიჭს თითქმის ერთი კვირის განმავლობაში ეძებდნენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით ფაქტზე საგამოძიებო მოქმედებები უკვე დაწყებულია. ასევე დანიშნულია ცხედრის ექსპერტიზა და საქმეზე გამოძიების კვალიფიკაცია ამის შემდეგ გაირკვევა. სახლიდან გამოსულა, საღამოსებად წასულა. ესეი უძი მე რომ აღარ მოსულა ეს ბოლში. მეზობლებში მიუკისხო უკისხია. არასად არ იყო. იმ დღიდან ერთი კვირა გახცევა და ეძებენ. არა, ვერაფერი ვერ გეიგე. მაგ ბავშვიდან ეგ ჩვენ ძალიან გვიყვარს. არ ვიცი რა ხდება პირდაპირ. არ ვიცი ეკლესიური ბავშვი იყო, ეგ თავის თავს ასეთი განაჩენი რისთვის გამოუტანა საკვირველი. არ ვიცი. არაფერი ჭკვიანი ხალხი, წყნარი ხალხი და კეთილები უაღრესად რასაც ქვია. კეთილი ადამიანები. თავი რაფერ დაიწვა, მაგ ბავშვმა გასაკვირი არ ვიცი. მაგანაჩენს ეგ თავის თავს არანაირად არ გამოუტანა. სურსათის ეროვნული სააგენტოს იმერეთის რეგიონული სამმართველოს ინსპექტორი ხათუნა გურგენიძე ჭიათურის მუნიციპალიტეტში მსხვილფეხა პირუტყვის ნოდულარული დერმატიტით დაავადების ფაქტს ადასტურებს. მისი თქმით, ჭიათურაში ეს დაავადება წელს პირველად დაფიქსირდა. პირველი კერა სოფელ ზედარგანში ივნისის თვეში გამოვლინდა. მისი განმარტებით, ეს არის ზოონოზური დაავადება და მხოლოდ მსხვილფეხა პირუტყვები ავადდებიან. დაავადება პირუტყვის ცხელებით იწყება და პირუტყვს კანზე გამონაყარი უჩნდება. დაავადების გამოვლენის შემთხვევაში შედეგი ზოგჯერ ფატალურია. შესაბამისი სამსახური პრევენციის მიზნით მოსახლეობას მოუწოდებს სპეციალური სითხეებით დაასუფთავონ სადგომები და დაამუშაონ მსხვილფეხა პირუტყვი. სურსათის ეროვნული სააგენტო ჭიათურაში დაავადების საწინააღმდეგო უფასო პროფილაქტიკურ ვაქცინაციას ატარებს და ეტაპობრივად მიმდინარეობს მაღალი რისკის ზონებში. ვაქცინაციის შემდგომ სამი კვირის განმავლობაში ყალიბდება იმუნიტეტი, რომელიც ცხოველს დაავადებიდან ერთი წლის განმავლობაში იცავს. მათი ოფიციალური მონაცემებით ამ დროისთვის პირუტყვის დაღუპვის ერთი შემთხვევაა დაფიქსირებული. დაღუპული პირუტყვის სრულ სტატისტიკას ვერ ფლობენ ჭიათურაში. ხათუნა გურგენიძე ამბობს, რომ მოსახლეობამ ინფორმაცია სურსათის უვნებლობის სამსახურს უნდა მიაწოდოს. სურსათის ეროვნული სააგენტოს ჭიათურის მომსახურების ცენტრში სამი მობილური ჯგუფი მუშაობს და სოფლებში ვაქცინაციას ატარებს. დაავადება ადამიანისთვის საშიში არ არის, ის პირუტყვიდან პირუტყვზე ვრცელდება. იყო ძალიან ცუდად, არა, შემდეგ დააყარა ტანზე ფოთლა-ფოთლა ფოლაქებივით და ერთი კვირის თავზე დაგვეყუპა. ეხლა მეზობელს დაეყუპა ძროხა, ისევე ისეთი მდგომარეობით. ისევე მდგომარეობით მეზობელს ყავს ბოზერი ცუდად, იმასაც ერთი დაეყუპა ერთი სული და მეორე ყავს ცუდად. და ვართ ძალიან ცუდ მდგომარეობაში. ქალბატონო გიული, სურსათის უვნებლობის სამსახურს თუ მიმართეთ ან ვეტერინარს სოფელში? სოფელში სოფლის ვეტერინარი არ ყავსო, ასეთი ვითხრა ჩვენმავი ბანო სამგებელმა. იმის შემდეგაც არავინ არ მოსულა და აცრები სამეზობლოში არ ჩაუტარებია? არავინ არ მოსულა, გენაცვალი აცრები და ვაქცინა არ არის თუ გაქცეს პასუხი. შემოვა თუ არაო, შემდეგ დავუალთაო გამგებელმაც ასეთი პასუხი დამცა. შვილებში დაყუყულა, გულიშვილებში და სადა. არ ვიცი ახლა, იქ თუ აცეს, კი, ცხრიანაო ვითხრეს, მაგრამ ჩვენთან ვაქცინა აღარ არის ახლა, ამ თუში რომ დავუვიდეთ, არ ცხრათო და შემოვა თუ არა, დავუალთაო. დაავადებას, ესე ვთქვათ, არ მოუწია მთლიანად მუნიციპალიტეტი, თუმცა არის სხვადასხვა სოფლებში კერები დაფიქსირებული. ამისათვის მიმდინარეობს პროფილაქტიკური ვაქცინაცია. პროფილაქტიკურ ვაქცინაციას ატარებს სურსათის ეროვნული სააგენტოს იმერეთის რეგიონული სამმართველოს შტატგარეშე ვეტერინარები. უკვე თითქმის ერთი თვეა მიმდინარეობს ვაქცინაცია. ხოლო რაც შეეხება პროდუქტიულობას, მინდა მოსახლეობასაც მივცეთ ეს ინფორმაცია, რომ დაავადებული ცხოველი შესაბამისად წელადობას, მსხვილფეხა პირუტყვი ცხოველი ამცირებს წელადობას, შესაბამისად ძეც მცირდება და ყოველი სამოყანა შეუძლებელი ხდება.
ხოლო რაც შეეხება ჩვენამდე მოსულ ინფორმაციას, რომ მოსახლეობაში გამოიწვია ასა თუ ის ეჭვი ყოლის მოხმარებაზე და ძესთან დაკავშირებით ასევე ხორცზე, მინდა ვთქვათ მოსახლეობას, რომ როდესაც ვაქცინაცია ტარდება, ვაქცინაციას ინსტრუქციით აქ გათვალისწინებული, რომ 7 დღის განმავლობაში იბრძალება ხორცისა და რძის მოხმარება, მაგრამ მათ შეუძლიათ რომ ეს რძე გამოიყენონ ჩვეულებრივად ცხოველებისთვის საკვებად. Რაც შეეხება მოსახლეობის ინფორმირებულებას, მინდა ვთქვა მოსახლეობას, როდესაც მიდის ჩვენი შტატგარეშე ვეტერინარი, აუცილებელია, რომ დახმარება გაუწიონ იმ კუთხით, რომ უარი არ განაცხადონ თავიანთი პირუტყვის ვაქცინაციაზე, რადგან ეს გამოიწვევს თითოეული დატოვებული მსხვილფეხა პირუტყვი, გამოიწვევს ასე თქვა დაავადების გავრცელების ძალიან დიდ რისკს. იმის გამო, რომ სხვადასხვა სოფლებშია უკვე კერები, ასე თქვა მუნიციპალიტეტში უკვე ეს დაავადება გავრცელდა. ჩვენთან დაფიქსირდა კერები ფასიხეში, კაცში, ზედარგანში, ჭილოვანში, ზოლში და მიმდინარეობს ეს პროფილაქტიკური აცხები მიმდინარეობს და ნაკლებად სავარაუდოა, რომ კიდევ და კიდევ უფრო გადამდები დაავადება ეს დაავადება არის, მწერებს გადააქვს ეს ავადმყოფობა ძირითადად, ინფექციური დაავადება არის. ამიტომ დღეს ზოოვეტერინარული სამსახური კაცთა კონტროლებს ავადმყოფობასა და მიმდინარეობს პროფილაქტიკური ღონისძიებები ყველა სოფლებში, ვაქცინა ჯერჯერობით პიტაპი ამ ავადმყოფობის არ არის შემოგარენ და სულ მალე ელიან ამ ვაქცინას და დაიწყება პიტაპი ამ ვაქცინაზე მკურნალობა, მხოლოდ და მხოლოდ დღეს მიმდინარეობს პროფილაქტიკური ღონისძიებები. საჩხერის მუნიციპალიტეტში წმინდა დოსითეოს წერეთლის ქუჩის 1.6 კილომეტრზე ასფალტის საფარის მოწყობა მიმდინარეობს. პროექტი რეგიონული განვითარების ფონდისა და ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით ხორციელდება. სულ აღნიშნული სამუშაოები შესასრულებლად 580.835 ლარია გამოყოფილი. მიმდინარე სამუშაო პროცესი საჩხერის მუნიციპალიტეტის მერმა ბენიამინ ფალავანდიშვილმა და საკრებულოს თავმჯდომარემ ლევან ივანაშვილმა ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად მოინახულეს. დღეიდან ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო. წელს კონკურსში 39000 აბიტურიენტი მონაწილეობს. მათ პირველად ეძლევათ შესაძლებლობა გამოცდაზე საკუთარი კალმები გამოიყენონ. უახლოეს დღეებში მოსალოდნელი განსაკუთრებით ცხელი დღეების გამო შეიცვალა ერთიანი ეროვნული გამოცდების განრიგი. ქართული ენისა და ლიტერატურის 2 და 3 ივლისისთვის დაგეგმილი მეორე სესია ჩატარდება შესაბამისად 4 და 5 ივლისს. 5 ივლისის ზოგადი უნარების გამოცდის პირველი და მეორე სესია ჩატარდება 7 ივლისს. 6 ივლისს გამოცდები უცვლელად ჩატარდება. იმის გათვალისწინებით, რომ აბიტურიენტების უმეტესობას უკვე ამობეჭდილი აქვს საგამოცდო ბარათი, აბიტურიენტის გვერდზე განთავსებულ ელექტრონულ ბარათში ცვლილებები აღარ შევა. აბიტურიენტი გამოცდაზე პირადობის მოწყობითა და საგამოცდო ბარათით უნდა გამოცხადდეს. აღნიშნული ცვლილებები აბიტურიენტთა ინტერესების გათვალისწინებით განხორციელდა. ნათქვამია ერთიანი ეროვნული გამოცდების ვებგვერდზე გავრცელებულ განცხადებაში. ილიაუნის სამართლის სკოლამ აბიტურიენტებისთვის სასტიპენდიო კონკურსი ჩაატარა. კონკურსში მონაწილეობა 50-ზე მეტმა აბიტურიენტმა მიიღო. კონკურსანტებმა შეასრულეს წერითი დავალება, რომელიც მიზნად ისახავდა მათი ცოდნის შეფასება სამოქალაქო განათლებაში. წერითი დავალება, რომლის მაქსიმალური შეფასებაც 40 ქულა იყო, ორი ნაწილისაგან შედგებოდა: ტესტური დავალებები და 1SS ტიპის დავალება. კონკურსატებს შორის ყველაზე მეტი ქულა დააგროვეს გიორგი ჩაჩხიანმა, ანა შუშენაშვილმა და რუსუდან ჯანჯალაშვილმა. შესაბამისად ისინი სამართლის სკოლის სასტიპენდიო კონკურსის გამარჯვებულები გახდნენ და უნივერსიტეტისაგან 1000 ლარიან სასტიპენდიო ვაუჩერებს მიიღებენ. ასევე ყველა აბიტურიენტი, ვინც 50%-იანი ზღვარი გადალახა, მონაწილეობას მიიღებს ილიაუნის სამართლის სკოლის მიერ ორგანიზებულ საზაფხულო სკოლაში. მათ შორის ჭიათურელმა გიორგი ღუღუნიშვილმა საზაფხულო სკოლის საგზური მოიგო. საქართველოს მთელს ტერიტორიაზე ფერმერთა და ფერმათა რეგისტრაციის პროექტი იწყება. დაგეგმილია საქართველოს მასშტაბით სასოფლო სამეურნეო საქმიანობით დაკავებულ პირთა აღრიცხვა. პირველ ეტაპზე ფერმერთა და ფერმათა რეესტრში დასარეგისტრირებლად დაკავშირება მოხდება მხოლოდ ისეთ პირებთან, რომელთა რეგისტრირებულ საკუთრებაში, სარგებლობაში გააჩნიათ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთები, რომელთა ჯამური ფართობი შეადგენს არანაკლებ 0.25 ჰექტარს. ამავდროულად არიან სახელმწიფოს მიერ განხორციელებული რომელიმე სასოფლო სამეურნეო პროექტის ან პროგრამის ბენეფიციარები, ან და სარგებლობენ სახელმწიფოს მიერ შეთავაზებული რომელიმე სასოფლო სამეურნეო მომსახურებით.
რეესტრში საკუთარი ინიციატივით დარეგისტრების მსურველი პირები შეძლებენ რეგისტრაციას სააგენტოს ცხელი ხაზის მეშვეობით, სადაც დარეგვისა და საკუთარი ფერმერული მეურნეობის შესახებ ინფორმაციის მიწოდების შემთხვევაში, რომელიც დადასტურდება გადამოწმების შედეგად, პირი ავტომატურად დარეგისტრირდება. აზიური ფაროსანას საეწინააღმდეგო ღონისძიებებთან დაკავშირებით ჯანმრთელობის დაცვისა და გარემოს დაცვის სპეციალისტებისგან დაკომპლექტებული ჯგუფი მონიტორინგს ახორციელებს. ჯგუფის წევრები სწავლობენ მავნებლის საეწინააღმდეგო წამლების შედეგებს და მის გავლენას გარემოს და ადამიანების ჯანმრთელობაზე. ზუგდიდში საზოგადოებრივი და პირველადი ჯანდაცვის ცენტრების წარმომადგენელთან შეხვედრაზე განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო უსაფრთხოების წესების დაცვის აუცილებლობასა და ინტოქსიკაციის შემთხვევაში პირველადი დახმარების მნიშვნელობას. მონიტორინგი ჯგუფის წევრების შეფასებით, სურსათის ეროვნული სააგენტო ატარებს ყველა საჭირო ღონისძიებას უსაფრთხოების წესების დაცვისა და მოსახლეობის ინფორმირებასთან დაკავშირებით. ამ მიზნით, მავნებელთა ბრძოლის საკოორდინაციო შტაბში შექმნილია გზავნილების სისტემა, რომლის მეშვეობითაც წამლების დაწყებამდე მოსახლეობის ინფორმირებულობა ხდება სურსათის ეროვნული სააგენტოს სპეციალიზირებული ტექნიკის ხმის გამაძლიერებლებით. მონიტორინგის ჯგუფი სწავლობს ასევე ქიმიური წამლების ზეგავლენას გარემოზე. ჭიათურაში ფილმის მზის ქალაქის ჩვენება გაიმართა. ფილმის პრემიერა აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო თეატრში მოეწყო. ღონისძიებას ფილმის რეჟისორი რატი ონელი, მსახიობები და ეროვნული კინოცენტრის საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის ხელმძღვანელი დავით ვაშაძე დაესწრნენ. უნიკალური რეჟისორული ხედვით, ორიგინალური სტილით, პერსონაჟების საინტერესო ისტორიებით გადაღებულმა ფილმმა, რომელიც ჭიათურის და მისი რამდენიმე მაცხოვრებლის მძიმე ცხოვრების ამბავს მოგვითხრობს, მაყურებელზე დიდი შთაბეჭდილებები მოახდინა. ჩვენების შემდეგ დარბაზში რეჟისორთან დისკუსია გაიმართა, რომელსაც მარიამ კაპანაძე უძღვებოდა. მრავალი საერთაშორისო ჯილდოს მფლობელი და 70-ზე მეტ საერთაშორისო კინოფესტივალის მონაწილე, დოკუმენტური ფილმის მზის ქალაქის სცენარის ავტორები არიან რატი ონიანი და დია კულუმბეგაშვილი. გადაღებებზე მუშაობა კინოსტუდია ოფამ, საქართველოს, ჰოლანდიის, ამერიკის შეერთებული შტატებისა და კატარის კომპროდუქციაში 2013 წელს დაიწყო. ფილმში მონაწილეობენ ზურა გელაშვილი, არჩილ ხვედელიძე, ირინა ფხალაძე და მარიამ ფხალაძე. ფილმის პრემიერა 2017 წლის თებერვალში ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალის ფარგლებში გაიმართა. აინდოკ თბილისის რეგიონალური ტურის ფარგლებში ჭიათურაში ასევე მოკლემეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმების აპოლო ჯავახეთი და ღმერთო მადლობა ჩაისთვის კინოჩვენება გაიმართა. ლარი უცხოურ ვალუტასთან მიმართებაში კვლავ მერყეობს. 1 ამერიკული დოლარის ღირებულება 2 ლარი და 55 თეთრია. 1 ევრო კი 2 ლარი და 85 თეთრი ღირს. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით 3 ივლისს აღმოსავლეთ საქართველოში მაქსიმალური ტემპერატურა დღისით +36, ხოლო ღამით +17 გრადუსი დაფიქსირდება. მოსალოდნელია ძირითადად უნალე ქვამინდი. დასავლეთ საქართველოში კი ხვალ სინოპტიკოსების ცნობით მაქსიმალური ტემპერატურა დღისით +36, ხოლო ღამით +21 გრადუსი იქნება. სინოპტიკოსების ზოგან ხანმოკლე წვიმას ვარაუდობენ.